Debit Fiat 500X, numer Pirveli, italiuri klasika. Daguikavshirdit 2-307-307. მოგვიწოდებს რომ დავივიწყოთ ვალუტაზე დარდი, ამერიკულ ვალუტაზე დარდი, ვიფიქროთ მხოლოდ ჩვენს ეროვნულ ვალუტაზე. სამოქალაქო პლატფორმა ახალი საქართველოს ლიდერი გიორგი ვაშაძე კი ეროვნულ ბანკს მიმართავს, გამოაქვეყნონ კომპანიების ვინაობა, რომლებმაც განახორციელეს ამ ბოლო პერიოდში მსხვილი ტრანზაქციები, რამაც გამოიწვია ლარის უცაბედი ვარდნა ახალი საქართველოს აქციებს ანონსებს. მადლობა გიორგი, რომ ხარ ჩვენი გადაცემის სტუმარი. გითხარით თქვენი სათქმელი დღევანდელმა თემამ, ჟურნალისტზე მომხდარმა პოლიციელის მხრიდან ფიზიკურმა თავდასხმამ გადაწონა ერთგვარად თითქოს ეს თემა, თუმცა ლარი თემა, რომელიც ყველაზე მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნის მოსახლეობისთვის. რას მოუწოდებთ თქვენ ეროვნულ ბანკს და რაზე გაქვთ ეჭვი? რომელი კომპანიები იყო, ვინც იხეირა ამ პროცესით? პირველ რიგში ძალიან საგანგაშოა ჟურნალისტის ცემის ფაქტიდან, ამბულად დროულად უნდა მოხდეს გამოძიება ამ ფაქტის, არა ისე როგორც სამწუხაროდ შევია ხოლმე მთავრობას, რომ ამბობენ გამოვიძებ და მე არაფერი არ ხდება, იმიტომ რომ ეს არ არის რიგითი მოვლენა, ხო? თუ ჟურნალისტის მიმართ ასე თქმედებას ადგილი, წარმოიდგინეთ იმ ადამიანებს, რომელსაც თქვათ ნაკლებად აქვს შესაძლებლობა თუნდაც მედია საშუალებებთან წვდომის, რა მდგომარეობაში შეიძლება იყოს სხვადასხვა შემთხვევებში. ამიტომ ეს არის ძალიან საგანგაშო ფაქტი და ამაში ჯდება ძალიან კონკრეტული და დეტალური გამოძიება და შესაბამისი რეაგირება. რა შეეხება დღევანდელ თემას, პირველი რომ 29 ნოემბერი ალბათ საქართველოს ეკონომიკის ისტორიაში ეს იქნება ალბათ შავი სამშაბათი სახით ჩაიწერება, იმიტომ რომ ინიციატივები, რომელთაც გამოვიდა მთავრობა, მთლიანად ჩამოშალა ქვეყნის ეკონომიკა. გაღარიბდა ხალხი, გაუფასურდა ლარი, შემცირდება ინვესტიციები, იმიტომ რომ ასეთ არასტაბილურ გარემოში არავინ ფულს არ ჩადებს. შესაბამისად, საბოლოო ჯამში ამან დაარტყა თითოეულ ჩვენგანს ჯიბეს და ასე შემდეგ. დღევანდელი ჩემი მოთხოვნა იყო შემდეგი: მე არ ვიცი, მაგრამ მაინტერესებს, თუ ჩვენ ყველა გავღარიბდით, ვინ გამდიდრდა? მე მაქვს ძალიან მარტივი კითხვა, იმიტომ რომ ვიღაცამ იხეირა ამ კურსების სხვაობაზე, ვიღაცამ წააგო და ხალხმა წააგო, უბრალოდ თითოეულმა ჩვენგანმა. აი მეც ახლა კრედიტი უნდა გადავიხადო, ისევ ბოლო წინა თვესთან მიმართებაში კიდევ 200 ლარით მეტი მიწევს კრედიტის გადახდა, ხო? ეს არის კატასტროფული პროცესი, რაც მიმდინარეობს ქვეყანაში. თან ეს ხდება წინა საახალწოდ, როცა როგორც წესი ლარის კურს ახასიათებდა ყოველთვის ისტორიულად გამყარების პროცესში. ამ პირობებში რო კურსი ვერ იჭერ, ეს ნიშნავს, რომ იანვარში კიდევ უფრო კატასტროფულ მდგომარეობაში ვიქნებით. თქვენ ხო გაინტერესებთ იმ გადა, მე მგონი ყველა საინტერესებს, ვინ გააკეთა ყველაზე მსხვილი ტრანზაქციები სავალუტო ბაზარზე. რა თქმა უნდა, ეს არის ძალიან საინტერესო და რას გულისხმობდით, როცა ამ შეკითხვას სვამდით, ანუ თქვენ გააკეთეთ ეჭვი გიორგი? მე მაქვს ჩემი ეჭვი, რომ ეს ყველაფერი მოხდა არა უბრალოდ შემთხვევითი სახით, არამედ გარკვეული ადამიანების ინტერესი ამის უკან იდგა. იმისთვის, რომ ეს ეჭვები ან გამყარდეს, ან გაქარწყლდეს, მე მაინტერესებს ვიცოდე, რომელმა კომპანიებმა, რომელმა ფიზიკურმა პირებმა იხეირეს ამ პროცესში. ბანკი ათავსებს დოლარის მოთხოვნას ბირჟაზე, თუ მას მისი კლიენტისგან აქვს მოთხოვნა დიდი თანხის გადახურდავების, ხო? მე მაინტერესებს არა ბანკები, რომელმა განათავსა, არამედ რომელმა კლიენტებმა განათავსეს ეს მოთხოვნა, როგორ იცვლებოდა ეს დინამიკა ბოლო ორი თვის მანძილზე და რა მოიგეს და რა წააგეს. დარწმუნებული ვარ თვითონ შემთხვევებს, რომ განცხადებამდე რამოდენიმე დღით ადრე ვიღაცამ დოლარი შეიძინა სავალუტო ბირჟაზე, გააჩერა ეს დოლარი, ეხლა გაყიდა შეიძლება ეს დოლარი და უკვე მოიგო რამდენიმე მილიონი ლარი. 500,000 ზემოთ არ წვრილ ტრანზაქციებზე რო არ დავიწყოთ, სწორედ ჩვენი მოთხოვნა 500,000 ლარს ზემოთ გამოაქვეყნონ საბოლოო ბენეფიციარები. მე ვიცი ხარ, რომ გვექნება ინფორმაცია, რომ ეს არის კომერციული საიდუმლოება, ეს არის პირადი საიდუმლოება, მაგრამ ვფიქრობ, რომ სარჯარო ინტერესი ამ თემებთან დაკავშირებით არის იმდენად მაღალი ეხლა,
რომ ამერთეული კომპანიების და ადამიანების გამოქვეყნება ნამდვილად არ უნდა იყოს პრობლემა და ამაზე შეიძლება კონსენსუსი ჰქონდეს, რომ ეს აუცილებლად უნდა მოხდეს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ არ შეიძლება ესე უბრალოდ ჩაიფაცხოს. მე კი დარწმუნებული ვარ, რომ ფინანსთა მინისტრს გაზაფხულზე მოხსნიან. მაქვს ეს ინფორმაცია, მაგრამ რას მნიშვნელოს ეხლა ჩვენ ჩვენი ინფორმაცია და ინფორმაცია მაქვს. დიახ. დაზუსტება არ დაზუსტება გაზაფხულის მოვა და ვნახავთ, მაგრამ მთავარი საკითხია, მთავარი თემა არის სხვა რამეში. მე ფინანსთა მინისტრის მოხსნით, მე თქვენ მოქალაქეები ვინც იზარალა, ჩვენ ამ ზარალს ვერავინ აზღაურებთ. მე მართლა მაინტერესებს ფული ვინ გააკეთა, ვინ იშოვა ფული ამ ყველაფერზე. და ეს ხდება, გრძელდება უკვე თვეების მანძილზე, ენგა. ეს არ არის ერთჯერადი საქმე. ეს არ არის ის, რომ რაღაცა მოხდა და აი დამთავრდა. ხო, ეს გრძელდება თვეების მანძილზე სისტემურად და ხდება ქართული ეკონომიკიდან სისხლის ამოწოვა თავიდან ბოლომდე. თითოეული ჩვენი მოქალაქეების, ოჯახების გაღატაკება, გაღარიბება და ბოლომდე ბოლო კაპიკის ამოწოვა. როცა გვეუბნებიან, რომ ლარის დოლარი დაივიწყეთ და ლარის კურსზე იფიქრეთ, დიდი ბოდიში, მაგრამ შაქარი შემოგვაქვს, ფქვილი შემოგვაქვს უცხოეთიდან. მარილი შემოგვაქვს, რა ვიცი, პირველადი პროდუქტები, სოფლის მეურნეობის პროდუქტები, ყველაფერი შემოგვაქვს. და მაღაზიაში ყოველ დღიურად ფასები გაიზრდება და გაიზრდება. იმიტომ რომ სამწუხარო ჩვენ არა ვართ მწარმოებელი ქვეყანა, ჩვენ ვართ იმპორტზე ორიენტირებული ქვეყანა. და ექსპორტზე ქვეყანა მინდა რომ დაგისვათ. აი ეხლა თქვენ რაზეც საუბრობთ და დაანონსეთ რომ კიდე უფრო მძიმე იქნება ახალი წლის წინადღეები. მაინტერესებს ასეთი რამ, არიცო და ეს სიმძიმე რომ ელოდა ქვეყანას და მის მოსახლეობას წიმთავრობამ, როდესაც გააკეთა ეს განცხადება 10 პუნქტიან გეგმასთან დაკავშირებით. არიცო და ეს გიორგი კვირიკაშვილმა, როცა თქვენ ქუმსიშვილს მოხსნიანო, ამბობთ, ხომ არ ფიქრობთ, რომ შეიძლება გავრცელებული ხმები, რომ კვირიკაშვილის პასუხისმგებლობაც შესაძლოა დადგეს არც თუ ისე შორეულ მომავალში, არ იყოს უსაფუძვლო. მე ფიქრობ, რომ უსაფუძვლო ალბათ არც ეს არ არის, ინგა, მე იმას გეუბნებით, რა ინფორმაციაც მაქვს, ხო, რაც ასე ვთქვათ, ჩემთვის ხელმისაწვდომი გახდა. ეხლა ნამდვილად არ მსმენია კვირიკაშვილთან დაკავშირებით, თუმცა თუ ესე გაგრძელდა, არ ვიცი, ხა ალბათ თელმთავრობა უნდა დავითხოვოთ, ხო, იმიტომ რომ კატასტროფული მდგომარეობა არის ზოგადად ქვეყნის ეკონომიკაში. მთავარი საკითხი, ინგა, კიდევ ერთი მნიშვნელოვანი დეტალი, რაზეც მინდა ყურადღება გავამახვილოთ. 4 პუნქტიანი გეგმა, რომელიც მთავრობამ წარადგინა პარლამენტში დამტკიცების დროს, რადიკალურად განსხვავდება 10 პუნქტიანი გეგმისგან, რომელიც ჩვენ შავ სამშაბათს მოვისმინეთ. აი გეტყვით, მაგალითად, არაფერი იყო 4 პუნქტიან გეგმაში საუბარი კრედიტების დოტაციაზე, რომელიც უკვე ფარსია, ხო, იმიტომ რომ 25 თეთრით გააც, რომ უკვე იმ წუთის არსებულ, ასე ვთქვათ, კურს, ხო, ანუ ის დავკარგეთ, ჩათვალოდრის გადაიყარა ეს ფული უბრალოდ რა და მეტი არაფერი. მეორე, ბენზინზე ფასის მატება აქციზის გაორმაგებით და აქციზის გაზდით. ეს ყო არისო 4 პუნქტიან გეგმაში? არისო. ონლაინ სესხების აკრძალვა არისო 4 პუნქტიან გეგმაში? ეხლა გაჩნდა. აი ამ ყველა ინიციატივამ ჩვენ მოგცა ჩამოშლა ეკონომიკაში. მე ხა კითხვა მაქვს, რა შეიცვალა თავრობის დამტკიცებიდან თავრობის პირველ ხდომამდე, დაახლოებით რამდენიმე საათი თუ ერთი დღე იყო სხვაობა, რა შეიცვალა ისეთი, რომ თავრობამ რადიკალურად შეცვალა საკუთარი 4 პუნქტიანი გეგმა? ეხა მინისტრები დადიან და ხშირად რა ბოდიში უკაცრავად ვიხმარ ამ სიტყვას, თუთი ყუშებივით იმეორებენ, რომ ეს არის, რა ქვია, ჩვენ 4 პუნქტიან გეგმას უჭერთ ხალხს. არა ბატონო, 4 პუნქტიან გეგმაზე არავინ არ ედავება, ოღონდ გააკეთონ და კი ბატონო, ჩვენს დაუჭერთ ხალხს, მაგრამ ჩვენ მივიღეთ 10 პუნქტიანი გეგმა, რომელმაც შავი სამშაბათი საქართველოში შექმნა, შავი სამშაბათი, რომელმაც ჩამოგვანგრია, გაგვაღარიბა, გაგვაღატაკა. და აი მე არ გაინტერესებს რატომ მოხდა ეს ყველაფერი. და რატომ მოხდა ეს, კითხეთ მე. ესე მოგვაქვს, ესე. არიცო და მე ვამბობ, რომ მე ვფიქრობ, ვერ გააკეთა ეკონომიკურმა გუნდმა, ვერ გააკეთა პრემიერმა. მოდით, ინგა, ორი დაშება გავაკეთოთ. კი ბატონო. ან პირველი ვარიანტი, რომ იმდენად არაპროფესიონალები არიან, რომ ეს საერთოდ ვერ გაიაზრეს, რა სისულელით გამოდიოდნენ, რა აბსურდული ინიციატივით გამოდიოდნენ, თუმცა რა ვიცი, ხა ეკონომიკის ელემენტალოდ ერთი ზღაპარი მაინც თუ წაუკითხავს, აი ზღაპარი ეკონომიკაში რამე მსგავსი, ისიც კი ეტყოდა, რომ სისულელია ეს ინიციატივა, ხო, მაგრამ ნუ კაი, ერთი ვარიანტია, რომ თქვა არიცოდნენ, მეორე ვარიანტია, რომ ვიღაცას ინტერესი ჰქონდა, რომ ეს ყველაფერი მომხდარიყო.
ანუ აი ამ ორი ვარიანტიდან არის ხო ერთი? მე მაინც პირველ ვარიანტს გამოვრიცხავ. არ ვიცი, მე ეს მაინტერესებს, რატო ვითხოვ ეროვნული ბანკისგან სიის გამოქვეყნებას, იმიტომ რომ მივაკვლიოთ ამ ადამიანებს. მე არ მინდა არავის ახლა ხელი დავადო, მე მინდა მონაცემი რაზე დაყნობითაც ვიტყვი, რომ აი ამის ინტერესი ყოფილა. აი ამ ადამიანის ინტერესი ყოფილა. მიხვდით? აი ეს მინდა რომ დავინახო. ამიტომ ვითხოვ ეროვნული ბანკისგან, სადაც დღეს აუცილებლად 5 საათზე ვაანონსებთ რომ ეროვნულ ბანკთან მივალთ, 5 საათზე და შევიტანთ ან განაცხადს, ვითხოვთ დაუყოვნებლად გასაჯაროდეს ფიზიკური და იურიდიული პირები, ვინც ხელი მოითფო ფინანსური ტრანზაქციების. თუ არ გაასაჯაროებენ, გიორგი, 500,000 ზემო ეს კიდევ ერთხელ დაადასტურებს იმას, რომ ეროვნული ბანკი ერთ თავრობასთან ერთად მალავს იმ ადამიანების და კომპანიების ვინაობას, ვინც იხეირა ხალხის გაღარიბებაზე. მადლობა. კიდევ ერთი არგუმენტი იქნება მეორე ვერსიის სასარგებლოდ, რომ აქ ყველაფერი ყო და ბოლოს აუცილებლად მინდა ბოდიში სანამ დავამთავრებთ ინგა. ყველაზე სამწუხარო რაც ხდება არის ის, რომ მთელი მსოფლიო პირიქით ახალი ტემპით ვითარდება. ყველაფერი კეთდება. რა ვიცი, ტექნოლოგიები უკრაინაში ფანტასტიკური რეფორმები დაიწყო, სხვა შორის ეხლა ჟურნალისტებიც გეგმავენ წამოსვლას უკრაინაში, საინტერესოება ნახონ. დროის გამომე ვერ ვახერხებთ, ორე მაინტერესებდა. იქნებ მოახერხოთ თქვენთვის ინგა, მოახერხეთ აუცილებლად, ძალიან საინტერესო იქნება ეს შეხვედრები, იმიტომ რომ აქ იქნება საუბარი მათ შორის საერთო სტრატეგიაზე დეოკუპაციის კუთხით, რომელიც ძალიან მნიშვნელოვნად წილად დაიწყეთ განხილვა უკრაინაში, მაგრამ ამას დავიდავანებთ, ხო? მთავარი საკითხი რა არის? სად ვითარდება მსოფლიო და სად ვართ ჩვენ? ჩვენ სამწუხაროდ ვართ წუმპეში, ჭაობში. ჩვენ ვართ კატასტროფულ მდგომარეობაში. არათუ არ ვითარდება, ინგა, უკუსლა დაიწყეთ საოცარი ტემპით. და ქვეყნები ფანტასტიკურ რეფორმებს აკეთებენ და თუ საქართველო ნომერ პირველი რეფორმატორი იყო, ეხლა რუანდაა ნომერ პირველი რეფორმატორი. თუ საქართველო მიდიოდა წინ, ეხლა სხვა ქვეყნები მიდიან წინ. რატო? იმიტომ რომ ჩვენ გვყავს აბსოლუტურად არაპროფესიონალი მთავრობა, რომელმაც აი ამ დაგვაჭაობა და გაგვამათხოვრა და ეს გამათხოვრების პროცესი სამწუხაროდ უფრო და უფრო მძიმე წავა. მადლობა გიორგი, მოკლედ სამოქალაქო პლატფორმა ახალი საქართველოს აქციებს აანონსებს და ეროვნული ბანკისგან მოითხოვს გამოაქვეყნონ კომპანიების ვინაობა, რომელიც